მა უცხებაში მისვლის შემდეგ მას დახვდა უკვე ყოფილი მინისტრი ზურაბ ალავიძე და წარუდგინა თანამშრომლებს. რაც შეეხება ჩვენს მომდევნო თემას, ეს ეხება უკვე იმ სამხედრო ქალაქების მშენებლობას, რომელიც დაიწყო რუსეთმა დაღესტანსა და ჩრდილოეთ ოსეთის ტერიტორიაზე და 2018 წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. რუსული მედიის ცნობით ორი დივიზია განთავსდება ახალ სამხედრო ქალაქებში, რომელიც იქნება თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი. რას უნდა ნიშნავდეს ეს რუსულ მედიაში გავრცელებული ინფორმაციის თანახმად? ეს არის ნიშანი იმის, რომ რეგიონში მოხდეს ნატოს ძალების განეიტრალება და ნატოდან მომდინარე საფრთხეების განეიტრალება. ჩვენი შემდეგი სტუმარი არის ექსპერტი უსაფრთხოების საკითხებში, ამირან სალუქვაძე. მოგესალმებით ბატონო ამირან, მადლობა რომ ხართ დღისამბების სტუმარი. როდესაც საუბრობდით ამ თემაზე თქვა სხვა სტუმრებთან, ისინი ამბობდნენ რომ ეს არ არის პირდაპირი საფრთხე საქართველოსთვის და ეს არის მანიშნებელი იმის, რომ მუდმივად ფსიქოლოგიური სტრესის ქვეშ იყოს ქვეყანა, მან ვერ მოახერხოს ეფექტური სტაბილური განვითარება, თავდაცვის ძლიერი იარაღის შეძენა და ასე შემდეგ. თქვენი აზრით ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ რისკი და საფრთხე იზრდება, რადგან ჩვენ სიახლოვეს შრება ორი ახალი სამხედრო ქალაქი? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. საფრთხეები და რისკები ზოგადად რუსეთის მხრიდან ისედაც მატულობს იმ ფონზე, რაც დღეს მსოფლიოში ხდება და რა დაპირისპირებაში შედის დღეს რუსეთის ფედერაცია, როგორც ბეძახი ცივილიზებულ სამყაროსთან, კერძოდ ამერიკის შეერთებულ შტატებთან განსაკუთრებით და ზოგადად ევროპასთან, დასავლეთთან. და რაც მეტად ჩიხში შედის ეს ურთიერთობები, რუსეთისგან მომავალი საფრთხეები, რა თქმა უნდა, მატულობს. რაც ეხება თქვენს კითხვას ამ დივიზიებთან დაკავშირებით, ისე არ გაიგო ჩემი პასუხი, რომ თითქოს მე ვუარყოფ რისკების დას. მე პირველ ნაწილში უკვე მოგახსენეთ ამის შესახებ, რომ რისკები მატულობს, მაგრამ რუსეთის არმიაში მიმდინარეობს სერიოზული მოდერნიზება და რეორგანიზაცია, მათ შორის მთელი შეარაღებული ძალების მასშტაბით. ეს პროცესი დაიწყო აგვისტოს ომის შემდეგ, რადგან რუსეთმა გაანალიზა ის ნაკლოვანებები, რომლებიც რუსეთის არმია მაჩვენა აი ამ ხუთდღიანი რუსეთ-საქართველოს ომის დროს და დაიწყო ძალიან სერიოზული ძვრები ამ არმიაში და ჩვენ ამ ყველაფერს უცხერით, მათ შორის სირიაში საბრძოლო მოქმედებების დროს მოწინააღმდეგის დაკნინება საერთოდ არ შეიძლება და რუსეთი იქ საკმაოდ ეფექტიანად მოქმედებს, რაც ბევრი ანალიტიკოსისთვის, ექსპერტებისთვის დასავლეთში რატომღაც მოულოდნელი აღმოჩნდა. მოულოდნელი აღმოჩნდა რუსეთის არმიის ზოგადად გადაიარაღება და ახალი სახე. და ეს არის ის პროცესი, რა პროცესით გრძელდება ყველა მიმართულებით, მათ შორის რა თქმა უნდა სამხრეთ სამხედრო ოლქში, რომელიც არის რუსეთისთვის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რადგან კავკასია იყო და რჩება რუსეთისთვის სასიცოცხლო ინტერესების ზონად და საკმაოდ სერიოზული გადაიარაღება მიდის აი ამ ოლქის წლების განმავლობაში. რაც ეხება კონკრეტულად აი ამ ორი დივიზიის შექმნას, მე აქ სიახლეს ვერაფერს ვერ ხედავ და ისეთ აჟიოტაჟს მხოლოდ ამ ორი დივიზიის გამო არავტეხავდი, ჩვენ უფრო ფართოდ უნდა შევხედოთ პროცესს. ეს ორი დივიზია იქნება არსებული ბრიგადების ბაზაზე. რუსეთში შოიგუს მოსვლის გამინისტრების შემდეგ შეიცვალა მთლიანად მიდგომები და ის, რაც აგვისტოს ომამდე იყო, ახლა ვინც აკვირდება ამ პროცესებს, მათ იციან, რომ გაუქმდა დივიზიები და დივიზიების ნაცვლად სერდიუკოვის დროს ჩამოყალიბდა ბრიგადები, არმიაში იყო სერიოზული შემცირებები და ბრიგადა პირდაპირ იყო, ასე ვთქვათ, პირდაპირ გადიოდა არმიის სარდალზე. დღეს ამიტომ აღდგენა საბჭოური სტრუქტურის არმია, დივიზია, პოლკი და ეს არის ზუსტად იმ პროცესის გაგრძელება, რომელიც სამხრეთ სამხედრო ოლქში უკვე წლებია მიმდინარეობს.
2011 წელს, ნუ ჩვენ მუდმივად საუბრობთ 58 არმიაზე და აგვისტოს ომის შემდეგ ორი საერთო საჯარისო არმია ჩამოყალიბდა სამხედრო ოლქში, ანუ გასამაგდა ფაქტიურად ამ ოლქის შემადგენლობა. მე მხოლოდ ჩრდილოეთ კავკასიაზე ვსაუბრობ, არ ვსაუბრობ ამ ეტაპზე იმ ბაზებზე, რომლებიც განლაგებული არის ამიერკავკასიაში, კერძოდ ჩვენთან ოკუპირებულ ტერიტორიებზე ორი ბაზა და გიუმრის ბაზა. Ну, რა თქმა უნდა, სამხედრო ოლქში შედის ასევე ყირიმი, მთლიანად სევასტოპოლიც აი ამ სარდლობაში შედის. Კიდევ ერთხელ მინდა რომ სწორად გაიგოს მაყურებელმა, მიდის აღდგენა საბჭოური სტრუქტურის, აქამდეც ძალიან ბევრი დივიზია ჩამოყალიბდა არმიაზე, მეტო გაუსვი ხაზი რომ ერთ არმიაში რამდენიმე დივიზია არის, ანუ მოხდა მთლიანად ამ სტრუქტურის შეცვლა, რაც იყო სამხედრო ოლქში და იმ არსებული ბრიგადების ბაზაზე. პირველ ეტაპზე ჯერ ერთი არმია ჩამოყალიბდა, შემდეგ მეორე არმია ჩამოყალიბდა, 59, შემდეგ მერვე გვარდიული არმია. ბატონო, თქვენ ვერ ხედავთ განსაკუთრებულ რისკებს ამ ახალი ქალაქების შენებლობის? მე გითხარი თქვენ, რომ რისკები იმ ფონზე, რაც ხდება დღეს სოფლიოში, იმ ჩეხურ მდგომარეობაში, როგორშიც შესული არის რუსეთი დღეს დასავლეთთან, რა თქმა უნდა, რისკები მკვეთრად მატულობს და საქართველოს მიმართულებით და ну ჩვენ საქართველოს გვაწუხებს, მაგრამ კერძოდ კავკასიის მიმართულებით ჩვენ რუსეთის გააქტიურებას უნდა ველოდოთ. სავარაუდოდ მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ, ანუ 2018 წლის შემოდგომიდან. ამ პროგნოზეს მე ორი წელია ვწერ და ეს მოსალოდნელი არის და სრულიად რეალურია. უბრალოდ ამ ორი სამხედრო ქალაქი, ეს ორი სამხედრო ქალაქი, მე რატომ გავაკეთე შესავალი, რომ იმასთან შედარებით, რაც რუსეთმა ბოლო 5-6 წლის განმავლობაში განახორციელა უკვე სამხედრო ოლქში, ეს ორი დივიზია არის მიზერი, იმიტომ რომ ორი არმია შექმნა, მეთქი ორი დივიზია კი არა, ორი არმია. ბატონო ამირან, უნდა მოგიხადოთ ბოდიში იმის გამო, რომ ჩვენ სამწუხაროდ ვერ გადავაცილებთ დროს, რადგან 17 საათზე საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში ჩაინიშნა საგანგებო ბრიფინგი, რომელსაც ჯერჯერობით უცნობია თემა და ავტორი თუ ვინ გააკეთებს ამ განცხადებას. შესაბამისად დრო უნდა დაუთმოთ საინფორმაციო გამოშვებას. მადლობას გიხდით სტუმრობისთვის და იმ განცხადებას და ამის იმ პოზიციის დაფიქსირებისთვის, რომელიც ახლა თქვენ დააკეთეთ ჩვენს ეთერში და მე უკვე დროს უთმობ ეთუნა ინსკირვალს და ტევე პირველის საინფორმაციო გამოშვებას 17 საათზე თქვენ ტევე პირველის პირდაპირ ეთერში გაიგებთ თუ რა საგანგებო განცხადება გაკეთება საქართველოს